ბოლო 24 საათის განმავლობაში ევროკავშირმა რუსეთის წინააღმდეგ სანქციების ახალი პაკეტი მიიღო, ხოლო ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ორ უმსხვილეს რუსულ ნავთობ კომპანიას დაუწესა სანქციები. ევროკავშირის ახალი მე-19 პაკეტი უპირველესად რუსული გათხევადებული ბუნებრივი აირის იმპორტის აკრძალვას მოიცავს. მოკლევადიანი კონტრაქტები 6 თვეში უნდა დასრულდეს. გრძელვადიანები კი 2027 წლის 1 იანვრიდან. გარდა ამისა, ევროკავშირი დამატებით სანქციებს უწესებს ეგრეთ წოდებული ჩრდილოვანი ფლოტის კიდევ 117 გემს და მესამე ქვეყნების, მათ შორის ჩინეთის იმ კომპანიებს, რომლებიც რუსეთს სანქციების გვერდისავლით ენერგორესურსებით ვაჭრობაში ეხმარებიან. პაკეტი ითვალისწინებს ევროკავშირის ფარგლებში რუსი დიპლომატების გადაადგილებაზე, კონტროლის გაძლიერებაზე და დამატებით ზომებს მათ წინააღმდეგ, ვინც უკრაინელი ბავშვების გადაცემაზეა პასუხისმგებელი. პაკეტს ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების მუდმივმა წარმომადგენლებმა მხარი 22 ოქტომბერს დაუჭირეს. დოკუმენტის მიღების პროცედურა 23 ოქტომბრის დილით დასრულდა, საბოლოოდ კი წევრი სახელმწიფოების ლიდერები ახალი სანქციების დასამტკიცებლად ბრიუსელში ევროპული საბჭოს სამიტზე შეიკრიბნენ. სანქციების მე-19 პაკეტი მოიცავს ბევრ მნიშვნელოვან საკითხს ენერგეტიკასთან და ფინანსურ ინსტიტუტებთან დაკავშირებით. ეს ყველაფერი მიზნად ისახავს რუსეთისთვის ომის დაფინანსების წყაროების შეწყვეტას. ასევე ძალიან გვახარებს ის სიგნალები, რომლებიც ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან მოდის რუსეთის წინააღმდეგ სანქციებთან დაკავშირებით. ვფიქრობ, ეს მნიშვნელოვნად მიანიშნებს ძალაზე, ასევე იმაზე, რომ ჩვენ ერთიანები ვართ. რა თქმა უნდა, განვიხილავთ სარეპარაციო სესხით საკითხსაც. ჯერ კიდევ არის გარკვეული საკითხები, რომლებიც უნდა მოვაგვაროთ, მაგრამ ვფიქრობ, მნიშვნელოვანია ფუნდამენტური გზავნილი, რომ რუსეთი პასუხისმგებელია იმ ზიანზე, რომელიც უკრაინას მიადგა და მას ამ ზიანის ანაზღაურება მოუწევს. გაყინული აქტივები სარეპარაციო სესხის ფარგლებში უკრაინის თავდაცვისთვის იქნება გამოყენებული. მიუხედავად დიდი მოლოდინისა, რომელიც პრეზიდენტი ტრამპის ინიციატივებმა შექმნა, დღეს ნათელია, რომ სამწუხაროდ ეს ინიციატივები პრეზიდენტ პუტინის კეთილნებას არ შეესაბამება. რუსეთი აძლიერებს იერიშებს, აძლიერებს თავდასხმებს მშვიდობიან მოქალაქეებზე და სამოქალაქო ობიექტებზე. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ თქვენი ბრძოლის მხარდაჭერა უნდა გავაგრძელოთ სამართლიანი და გრძელვადიანი მშვიდობისთვის. დღეს დილით უკვე დავამტკიცეთ რუსეთის წინააღმდეგ სანქციების მე-19 პაკეტი, რომელიც მიზანში იღებს ეგრეთ წოდებულ ჩრდილოვან ფლოტს, რუსეთის საბანკო და ენერგეტიკულ სექტორებს. და დღეს ამ ევროპულ საბჭოზე მივიღებთ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, რათა უკრაინის ფინანსური საჭიროებები დავაკმაყოფილოთ 2026 და 2027 წლებისთვის. მათ შორის სამხედრო აღჭურვილობის შესყიდვისთვის. ეს არის ძალიან ძლიერი გზავნილი რუსეთისთვის. ჩვენ არაერთხელ ვთქვით, რომ რაც არ უნდა დაგვიჯდეს, უკრაინას მხარს დავუჭერთ, ვიდრე საჭირო იქნება და ახლა ამას ვაკონკრეტებთ. დღეს მივიღებთ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, რომელიც უზრუნველყოფს უკრაინის ფინანსურ საჭიროებებს 2026 და 2027 წლებისთვის. ბრიუსელშია უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკიც. ევროპული საბჭოს სამიტის დაწყებამდე მან განაცხადა, რომ ომის შეწყვეტის გზა ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატების მიერ მოსკოვზე ზეწოლის გაძლიერება. სხდომის დასრულების შემდეგ გამართულ ბრიფინგზე კი უკრაინის პრეზიდენტმა მადლობა გადაუხადა ევროპელ ლიდერებსა და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს. მინდა მადლობა გადავუხადო ყველა ევროპელ ლიდერს, ევროკავშირის ლიდერებს რუსეთზე ზეწოლისთვის. დღეს ძლიერი შედეგი გვაქვს სანქციების მე-19 პაკეტი. მადლობას ვუხდით ევროპას და პრეზიდენტ ტრამპს ენერგეტიკასთან დაკავშირებული სანქციებისთვის. ზეწოლა იარაღიც და პირველ რიგში საჰაერო თავდასხმის სისტემები განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მასშტაბური თავდასხმების დროს. ეს სისტემები ჩვენთვის გადამწყვეტი მნიშვნელობისაა. ასევე გსურს მადლობა გადავუხადოთ ყველას, ვინც უკრაინის პრიორიტეტული მოთხოვნების სიის პროგრამას შეუერთდა, რომლის მეშვეობითაც ამერიკულ პატრიოტის ტიპის არაკეტო სისტემებს ვიღებთ. საჰაერო თავდაცვის სისტემები ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და ამ საკითხს დიდი დრო დაუთმეთ. ევროკავშირის უკრაინას ფინანსურ დახმარებას გაუწევს 2026 და 2027 წლებში. მადლობთ ამისთვის. ამერიკის შეერთებულმა შტატებმა სანქციები ორ უმსხვილეს რუსულ ნავთობ კომპანიას, როსნეფტსა და ლუკოილს დაუწესა. ამასთან გაუქმებულია შეხვედრაც, რომელიც შტატების პრეზიდენტ დონალდ ტრამპსა და ვლადიმერ პუტინს შორის ბუდაპეშტში უნდა შემდგარიყო. ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა მინისტრის სკოტ ბესენტის განმარტებით, რადგან პუტინი უარს ამბობს ომის დასრულებაზე, შტატების სახაზინო დეპარტამენტი მათ ასანქცირებს, ვინც კრემლის ომის მანქანას აფინანსებს. მისივე სიტყვებით, ამერიკის შეერთებული შტატების სახაზინო დეპარტამენტი მზადაა დამატებითი ზომებიც მიიღოს. როგორც პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ამბობს, მას იმედი აქვს, რომ სანქციების მოქმედება დიდხანს არ გაგრძელდება.
ზარმაზარი სანქციები დავეწესეთ, ეს ძალიან სერიოზული ზომებია და რუსეთის ორ უდიდეს ნავთობკომპანიას მიემართება. იმედი გვაქვს, რომ ეს დიდხანს არ გაგრძელდება. სანქციები მიმართულია ორი დიდი ნავთობკომპანიის წინააღმდეგ. გვინდა რომ ომი მალე შეწყდეს. უკვე უპასუხეთ კითხვებს სხვადასხვა ტიპის რაკეტებზე და სხვა საკითხებზე, რომელთაც განვიხილავ, თუმცა მგონია, რომ ეს აუცილებელი არ იქნება. ხოლო კითხვას იმის შესახებ თუ რა აფიქრებინებს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს, რომ სანქციები ვლადიმერ პუტინს მოლაპარაკების მაგიდასთან მისვლას აიძულებს, დონალდ ტრამპი ამგვარად პასუხობ. არ ვიცი რომ ნამდვილად აიძულებს, მაგრამ ვფიქრობ სანქციებს გავლენა ექნება. ეს ძალიან მასშტაბური სანქციებია და ნავთობს ეხება ორ უდიდეს ნავთობკომპანიას. იმედია ეს იმოქმედებს და პუტინი გონივრულად მოიქცევა, ასევე ზელენსკიც. სანქციები, რომელსაც რუსეთს უწესებენ, არ მუშაობს ისე, როგორც მათ ჩაიფიქრეს. ასეთია კრემლის პოზიცია ევროკავშირის სანქციების ახალ პაკეტთან დაკავშირებით. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს პრეს-სპიკერმა მარია ზახაროვამ დღეს განაცხადა, რომ ბრიუსელის სანქციები არაეფექტურია და რომ ეს შეზღუდვები რუსეთზე მეტად ევროკავშირს ვნებს. მან უკიდურესად კონტრპროდუქტიული უწოდა ამერიკის შეერთებული შტატების მიერ რუსულ ნავთობკომპანიებზე დაკისრებულ სანქციებსაც. მარია ზახაროვას განცხადებით, თუ დონალდ ტრამპი რუსეთ-ამერიკის ურთიერთობებში ამერიკის შეერთებული შტატების ძველი ადმინისტრაციის გზას გაყვება, ეს ნეგატიურად იმოქმედებს როგორც შტატების საშინაო პოლიტიკაზე, ისე გლობალურ ეკონომიკაზე. ამას განვიხილავთ როგორც უკიდურესად კონტრპროდუქტიულ ნაბიჯს. მათ შორის იმ სიგნალების გათვალისწინებით, რომლებიც უკრაინის კონფლიქტის ხელშესახები გადაწყვეტილების ცდილობების ირგვლივ არსებობდა. თუ ამერიკის შეერთებული შტატების ამჟამინდელი ხელისუფლება მაგალითს აიღებს წინამორბედებისგან, რომლებიც რუსეთს საკუთარი ეროვნული ინტერესების გვერდის სწავლით მოქმედებას არაკანონზომიერი სანქციებით ზეწოლით ცდილობდნენ, მაშინ შედეგი იქნება ზუსტად იგივე. ეს იქნება ჩავარდნა შიდა პოლიტიკური თვალსაზრისით და ნეგატიურად აისახება მსოფლიო ეკონომიკის სტაბილურობაზე. ბევრჯერ გვისაუბრია ევროკავშირის ცალმხრივი შეზღუდვების არაეფექტურობაზე და ევროკავშირის ელიტების უუნარობაზე. აღიარონ აშკარა ფაქტი, რომ სანქციები, რომლებსაც რუსეთს უწესებენ, არ მუშაობს ისე, როგორც მათ ჩაიფიქრეს. სანქციები რუსეთის წინააღმდეგ პირველ რიგში ისევ ევროკავშირის წინააღმდეგ მოქმედებს. ბრიუსელმა ყველაფერი სცადა იმ კონცეფციის ფარგლებში, რომელიც რუსეთისთვის სტრატეგიული მარცხის მიყენებას ემსახურებოდა. რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო ღია ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტთან კონტაქტის გასაგრძელებლად. იმ შეთანხმების ფარგლებში, რომელიც შტატებისა და რუსეთის პრეზიდენტების ბოლო სატელეფონო საუბრისას იქნა მიღწეული. ეხება ეს ორმხრივ ურთიერთობას თუ უკრაინის საკითხის დარეგულირებას. დღევანდელი სამიტის დღის წესრიგის ნაწილი იყო რუსული გაყინული აქტივების უკრაინის მხარდასაჭერად გამოყენების გეგმაც. ევროკავშირის და ბლოკის წევრი სახელმწიფოების ლიდერებმა არაერთხელ განაცხადეს, რომ საკუთარი ომის ფასი რუსეთმა თავადვე უნდა გადაიხადოს.